დავნუ, დავბრუნდი და დავნედა. ხო, დაღამდა ნინო. იმდენი ხანი გრძელდება ჩვენი გადაცემა, რომ ჩამობინდა და თულია. ეს რაღაცნაირი გადაცემა, ძალიან ეკლექტური გადაცემა ქონდა, იმიტომ რომ პირველ ბლოკში ცოტა სამეცნიერო დავა ძილს დავაცხრეთ ჩვენ სტუდიაში, შემდეგ მოусმინეთ საცხო მუსიკას და ძალიან რაღაცნაირად წაგვიღო სხვა ემოციებში და ამჯერად ისევ უბრუნდებით მეცნიერებას, აღარ ახალგაზრდა მეცნიერების წახალისების პროექტი. ოღონდ ბმა გადასარევი, ბმა, იმიტომ რომ ლამაზი, წარმატებული, ძალიან ნიჭიერი მომღერლები და ეხლა უკვე წარმატებული დამწყები მეცნიერები, რომლებიც უკვე აი ძალიან სწორ გზას ადგენენ. აი ესენი არიან ჩემი იმედი და სიყვარული და მოშენათას ბავშვები მსოფლიოს. ამათი იმედი მაქვს მე. მსოფლიოს ჩვენება არ უნდა, მსოფლიო გამოთხოვით არის და ხვეწნამუდარით, რომ ეს ბავშვები ცოტა ხნით მაინც ჩვენთან გამოუშვით, რომ მათი ინტელექტი და მათი განათლება კიდე უფრო შევავსოთ და შემდეგ უკვე გახდნენ ესენი ყველასი მთელი მსოფლიოს. რა სამზადისზე და რა პროექტზე საუბრობთ? მოდით თავად სტუმრებს დავკითხოთ. ხოთ, თამარ ხულორდავა, საერთაშორისო სამეცნიერო საგანმანათლებლო პროგრამების აღმასრულებელი დირექტორი და ევროკონკურსების მონაწილეები: ანა სტურუა, ირაკლი კერვალიშვილი, გურამ, ბერაია, თემურ, ჩიჩუა. შემოსვლით. მეგრელები ჭარბობენ, მომძანდით. სეპარატისტები. მოგესალმები. სალამი. ხო, ყველავე. აბა, ძიმა, ცოტა მე მგონი მეტევით. კარგად. თუ არა გადავალ მე რა პრობლემა. კარგი, რა დასა. ყოველმეტებით ხოლმე კარგად. თან ესენ ხელები არიან. ხელები სამაგეროთ წვინები აქვს ხელი. თქვენ შეიძლება ვაში მოგზაში იყავით და ვერ მოესწერეთ თქვენ დღევანდელი გადაცემის პირველ ბლოგს და სადაც იყო უცხარესი კამათი, რომელიც დროულად შევწყვიტეთ ასე ვთქვათ. რეკლამა გვიშველა გადაგვარჩინა. მოგწონებელია თუ არა Wi-Fi-ს ეს უკაბელო ინტერნეტის გამოსხივება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ სწორი პასუხი რომ მივიღოთ მომავალში ყველა ასეთ მართალან ტყუილ შეკითხვაზე გვჭირდება თქვენერი ადამიანები. და დავიწყოთ სად მოძებნეთ და ვინარი? გავიტანე თამარ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. დღეს შევკრიბეთ იმისთვის, რომ საზოგადოებას წარმოუდგინოთ ინფორმაცია იმ საერთაშორისო ღონისძიებებზე და კონკურსებზე, რომლებიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ჩვენი ნიჭიერი ახალგაზრდები საქართველოდან. ესე იგი, ყოველწლიურად ევროგაერთიანების ერთ-ერთ ქვეყანაში ტარდება ევროკონკურსი, ახალგაზრდა მეცნიერთა ევროკონკურსი, სადაც მონაწილეობს დაახლოებით 50 ქვეყანა. და მათ შორის საქართველოც. და ესე იგი ამ კონკურსამდე ყველა ქვეყანა ატარებს თავის ეროვნულ კონკურსს, სადაც ღია კონკურსის წესით გამოვლინდება სამი ვინერი პროექტი, გამარჯვებული პროექტი სამეცნიერო და თუ ესე იგი ის პროექტები მერე ნომინაციაში მიდის ბრიუსელში ევროკომისიის განათლების და სამეცნიერო ჟანრი თავისუფალია ამ კონკურსში მონაწილეობა თქვა და არა მე ყველაფერს ვიტყვი საქართველოში ამ კონკურს ეროვნულ კონკურს რომელსაც ქვია მე ახალგაზრდა მეცნიერი ატარებს საერთაშორისო სამეცნიერო საგანმანათლებლო პროგრამების ფონდი რომელსაც მე წარმოადგენდი ეხლა ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა კონკურსში პირველი გეოგრაფია არის მთელი საქართველო წლოვანება H 14-დან 20 წლამდე პირველი კურსის ზევით სტუდენტი არ უნდა იყოს, იმიტომ ჩვენთან არის 17, 18, 19 შეიძლება სტუდენტი იყოს პირველი კურსის. რა საგნებია წარდგენილი კონკურსზე? აბსოლუტურად ყველა საგნები, დაწყებული საბუნებისმეტყველო დარგებიდან გათაებული, საინჟინრო დარგები, სამედიცინო, სოციალური, ეკონომიკა და ესე იგი ყველა, აი თელი. კი. მაგრამ რითია მომხრივლელი სამეცნიერო პროექტი? თავის ინოვაციით, თავის სიახლით, თავის ორიგინალობით. ეს კრიტერიუმები უნდა იყოს? აუცილებლად უნდა იყოს დაცული. ესე იგი, ნებისმიერ დარგში შეგიძლია, მაგრამ რაღაცა ახალი სიტყვა, პატარა სტეპი მაინც გააკეთო, რომ ეს იყოს ფენომენოლოგიური და საყურადღებო თლიანად წარმოდგენილი საერთაშორისო საზოგადოებისთვის. კარგი, მე როგორც ვხვდები, აი ამ ევროგაერთიანების ამ კონკურსში საკმაოდ მაღალი უნდა იყოს კონკურენცია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ყოველ წელი ნიჭიერი ბავშვები, მაგრამ ასეთი ნიჭიერი ბავშვები სხვა ქვეყნებსაც ყავთ. რამდენად ხართ მსად ამ კონკურენციისთვის? რამდენად გაქვთ ინფორმაცია
თქვენი თანატოლების ნაშრომების შესახებ, რომელსაც ისინი სხვა ქვეყნებში ამზადებენ. ნაცნობი მე ვიცი კიდე რომ გამარჯვებული თუ შეიძლება მე ჩავრთავ ერთ ძალიან სასიამოვნო ინფორმაციას ხო. ესე იგი ეს ეხლა იქნება 26-ე კონკურსი ვარშავაში. ესენი არიან მონაწილეები პრაღის კონკურსში, ევრო კონკურსში. ეს უფრო ადრე იყო მონაწილე ამ კონკურსის, ანუკა საერთოდ 2006 წელს მიიღო შვედეთში მონაწილეობა კონკურსში. ეს თქვენ ეს ხო და სწორედ კიდე ამ ანუკა გიპოვნო საერთოდ. მითუმეტეს ეს ანუკას გადაეცი და ეს თქვენ აი გავაპროტესტო. ლურჯი ბოკლოტები ეს თქვენთვის. მე ბავშვები. ხო და მე რა მინდა გითხრათ, იცით? თუ შეიძლება მინდა აღნიშნო ის, რომ ჩვენ ვართ ჩართულები ან კონკურსში, ანუ საქართველო 1999 წლიდან. 2000 წელს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და გამარჯვების წელი. 25 დაწესებული პრიზიდან 5 პრიზი აიღო ქართველმა სტუდენტებმა სამმა პროექტმა. ხო. А что вы говорите, бавшевиц чакот? Ай, ехла. Чем საუბარში და чем შეკითხვას რა დაუბრუნდეთ? Ану, იცით, რესე თქმამდე, რამდენად ხართ ზად კონკურენციისთვის? რამდენად წინ ვართ, ასე ვთქვა, და გამოცდილებით გეკითხებით, რა თქმა უნდა. А მე 2006 წელს ვიყავი ევრო კონკურსზე, ჯერ რეგიონალური კონკურსი მოვიგე, მე ახალგაზრდა მეცნიერი და ამის შემდგომ გავეგზავნა შვედეთში. ჩემი თემა იყო როგორ მოქმედებს დარიშხანი ბავშვებსა და მოზარდებზე. ეს იყო კვლევა რაჭაში, ლუხუმის ხეობაზე. აქ მიტოვებული ქარხანა არის და ზუსტად ნარჩენებია. და ეს იყო საკმაოდ კარგი კვლევა, სხვათა შორის ჩვენ ესეც ჩავედით შვედეთში. ერთ-ერთი ღირსეული პროექტი იყო. ჩვენ ნახეთ სხვა პროექტებიც, რა თქმა უნდა, შესანიშნავი პროექტები არის წარმოადგენილი სხვადასხვა ქვეყნებიდან, ბავშვები უკვე ახალ 2013 წლის გამოცდილებასაც გეტყვიან, მაგრამ გარწმულწო თქვენი მაშინდელი განათლებით არის. მაშინ ვიყავი ჩვენი სკოლის მოსწავლე, რომელიც ყოველ დაინტერესებული მეცნიერებით. როგორ გააგრძელეთ თქვენი სწავლა? გამოხვედით დიდი როგორ ხდით? ეხლა, ანუ შემდეგ დავამთავრე კავკასიის სამართლის სკოლა და ეხლა ვარ ჯიპას საჯარო პოლიტიკის სამაგისტრო პროგრამის მეორე კურსის სტუდენტი. შენ პირდაპირი კავშირი არ არის მაგრამ? მაინც ხო, მაინც თვით რა დაგეხმარათ ეს. ვიყავით ის გამოცდილება და ის საერთაშორისო გარემო და ის სული, რომელიც იმ კონკურსზე იყო, გაძლევს სტიმულს და საშუალებას, რომ დაინახო რა ხელა ცოდნა არის. და მითუმეტეს, როდესაც ხვდები, რომ შენი ცოდნა ფასდება და კარგად ფასდება. ამ ჩვენ როდესაც გუგასთან ერთად ვიყავ მე პრაღაში ჩავედით და დავათვალიერეთ სტენდები ევროპელი კონკურსანტები, ჩვენ დავჭით გაოცებული, იმიტომ რომ დონე არის ძალიან მაღალი ევროპის, მაგრამ ყველაზე სასიამოვნო ის არის, რომ ჩვენ ვაკმაყოფილებთ ამ დონეს, ანუ ჩვენი პროექტები უწევდა კონკურენციას იმ წარმოდგენილ პროექტებს, რაც იქ დაგხვდა. ეს იყო აბსოლუტურად ყველა დარგი, ანუ არ იყოფოდა ფიზიკა და ქიმია, ეს იყო ფიზიკა კიდე დაყოფილი თავის ქვედარგებად, ქიმია, ბიოლოგია, გეოგრაფია, ყველაფერი რაც კი შეიძლება ადამიანმა შეისწავლოს, ყველაფერში იყო თავისი პროექტი. ანუ ჩვენი პროექტი იყო იონიზატორის შექმნენი ახალი პრინციპით, რომელიც არც ერთ ასე ვთქვათ, დღემდე ცნობილ დანადგარში არის გამოყენებული. ეს არის ჩემეული პრინციპი კელვინის წვეთარასა და ვანდეგრაფის გენერატორის შექმნის. კარგი, ეხლა დაგადაგვითარდნა ეს ყველა მაგრები როგორს? კელვინის გამოყენება ეძლევა ყოფით. ანუ ეხლა გეტყვით, აი მაგალითად, ჰაი-ტეჩ არქიტექტურული სტილი საკმაოდ პოპულარულია დღესდღეობით არქიტექტურაში. მაგრამ ყველა ის ინტერიერის გაფორმების, ასე ვთქვათ, საშუალება, რომელიც დღეს ჩვენ ვიყენებთ, არ არის მაქსიმალურად სასარგებლო. მაგალითად, წყლის ვიტრაჟები ძალიან პოპულარულია თბილისის აეროპორტში, გვაქვს მსგავსი. დიახ. მაგრამ ასევე მას უკუ შედეგი აქვს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არის წყარო mold obis და მსგავსი სპორვანი ბაქტერიების, დიახ. და ძირთადად მსგავსი ბაქტერიები არიან დამხტუნი დადებით და მათ ებრძვიან უარყოფითი იონებით. არსებობს სპეციალური იონიზატორები, რომლებიც თითქმის შეიძლება ყველა ჩვენ ტელემაყურებელს კონდიციონერში სახში ედგას დამონტაჟებული, მაგრამ ისინი როგორც მეცნიერებმა დაადგინეს, ასევე არიან მავნებლები, იმიტომ რომ მაღალი რაოდენობის უარყოფითი იონები ისევე შლის ჩვენი ფილტრების გარს, როგორც შლის ვირუსის გარს. სამომსად საჭირო გახდა ისეთი სისტემის შემუშავება, რომელიც არამხოლოდ უარყოფითი იონები არის, ძალიან შე რო წინა ბლოკის ბავშვებზე გეტირებოდა, მე აი ამ ბავშვებზე რაღაცას მეტირებ. ანუ არამ
და არ მხოლოდ უარყოფითიონებს ქმნით, არამედ დადებითიონებსაც ქმნით იმ პრინციპით, რომელიც ჯერ არ არის არც ერთ ცნობილ ხელსაწყოში გამოყენებული. და ანუ ჩვენ ვიყენებთ არაფერს განსაკუთრებულს, რა ტუმბოც ჭირდება ჩვეულებრივი წყლის ვიტრაჟს რო ატრიალოს, იმ ენერგიის მას არაფერს არ ვიყენებთ. თვითონ წყლის წვეთებში არსებულ მუხტებს ვიყენებთ განმუხტვისთვის, კერვალიშვილის წვეთარის პრინციპით, რომელიც ჩემი მეთოდით კვანდეგრამის გენატორში გავაწვდით. შენი როგორც მომავალი მეცნიერის მიზანი რა არის, რომ აი ეს შენი გამოგონება იყოს დაპატენტებული მსოფლიოს მასშტაბით და გამოყენებული, რა თქმა უნდა. ჩემ საერთოდ ასე ვთქვათ, მომავალი ხედვა არის, რომ მსოფლიო დამოკიდებული არის მეცნიერებაზე და რაც უფრო გამონჯობესებთ არსებულს, უარყოფით გავალამაზებთ, ასე ვთქვათ, ეს იქნება ბევრად კარგი ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების. გავალამაზებთ არა, გავანეიტრალოთ. შენი მეცნიერები ბევრი გვჭირდება, რომ უარყოფით ზემოქმედებს და გავათავისუფლოთ, მაგრამ შეიძლება მეცეთ. ვეთანხმები თემურის მართლაც უმაღლესი. მართლაც უმაღლესი დონის პროექტები იყო იქ წარდგენილი. და მინდა ვთქვა, რომ ეს ამ ტიპის კონკურსები ძალიან კარგია ახალი მეგობრების შესაძენად და აგრეთვე უცხოენის პრაქტიკისათვის. ჩემ პროექტს რა შეეხება, ეს არის აკუმულატორის ავტონომიური სამუხტავი მოწყობილობა, ანუ ეს არის სპეციალური ხელსაწყო, რომელიც ჩამონტაჟებულია ფეხსაცმლის ქუსლში. და მოძრაობის შემთხვევაში ტენის ბატარეას, მობილური ტელეფონის ბატარეას. არსებობს სპეციალური კრისტალი კვარცი. სპეციალური კრისტალია კვარცი, რომელიც ბუნებაში მოიპოვება ასევე და დეფორმაციის შედეგად იწვევს მუხტის წარმოქმნას ზედაპირზე. და ეს მუხტი შეიძლება გამოყენებული იქნას ამ აკუმულატორის დასატენად. აკუმულატორი უნდა ამოიღო ტელეფონიდან და ფეხსაცმელს ექნება სპეციალური ჯიბე. და იმ ჯიბეში იქნება ჩადებული. ანუ მეორე აკუმულატორი გააქცევა, მეორე ბლოკში გადადის. მე მგონი არის, შენ უნდა გიყურებდნენ ახლა ძალიან დიდი ბრენდების, არ დავასახელებ ტელეფონის ბრენდს, რომლის ტელეფონი ჩდება ძალიან. ეს ისე კარგად დავასახელე, გვაცა. შემდეგი გამომშველი შემდეგ. მე შვეიცარიაში ვიყავი თუნში, მაგრამ მე სხვა კონკურსზე ვიყავი. ჩემი კონკურსი პროექტით არ იყო. იქ უფრო კრეატიულობაზე და ახალ ინოვაციაზე იყო. ჩვენ 4 დღე გქონდა, რომ ახალი იდეა მოგვეგონებინა. იქვე წავედით, სამოტივაციო წერილით ხდებოდა ჩვენი, ანუ გავიგე ამ კონკურსის შესახებ, გავაგზავნე სამოტივაციო, რომ მონაწილეობა მივიღე მე ახალგაზრდა მეცნიერი საქართველოში. რო ჩავედი, აღმოჩნდა, რომ ყველა ქვეყანა იქ ვინც იყო ევროკავშირის წევრი ქვეყნები იყო და ერთი საქართველო იყო, რომელიც არ იყო და გაგვანაწილეს ჯგუფებში და ჩვენი მისია იყო, რომ რამე ინოვაციური, კრეატიული ახალი იდეა. თემას გაძლევდნენ? თემას, თემა ქონდა, ანუ ჩვენ ვირჩევდით თავიდან რა სფეროში, ეკონომიკა, ფიზიკა, რა სფეროს ავირჩევდით ჯგუფები და ჩვენ ვიგონებდით რამე იდეას მოვიგონებდით. რომ 4 დღე გქონდა და ბოლოს იდეის პრეზენტაციას. იდეა უნდა ყოფილიყო ახალი, რაც არ არსებობდა და ანუ იყო ეს ისეთი. ჩვენ მოვიგონეთ მოწყობილობა, ასე ვთქვათ, რომელიც არის აი 4-5 რაღაც პატარა ზომის, უმაგრდება ველოსიპედს და ჩვენ, როდესაც ველოსიპედით ვთქვათ, დავდივართ, სადმე ეს მოწყობილობა ამ ენერგიას ჩვენ დახარჯულს ინახავს და აკუმულირებას უკეთებს და შემდეგ აი ვთქვათ, რაღაც რაოდენობას დააგროვებს, ტელეფონთან იქნება შეერთებული და ტელეფონში იგებ ვთქვათ, გაკ 1000 ვატი შეგროვილი და შემდეგ რესტორნებთან, კაფეებთან, რაღაც დაწესებულებასთან გაკ კონტრაქტი, განახებ ტელეფონს, რომ აი მაგ ამდენი და ისინი გაძლევენ 10%-იან ან 20%-იან დისკაუნტს. მე მყავს ველოსიპედი, ისე რომ იცოდეთ. ანუ მაინც ხმარობ ამ ველოსიპედს განსაკუთრებით. არაფერი არ გეკარგება ფაქტია. ბიზნესი პატარა ვიცი. იმას აკეთებს რა, რომ ხალხმა მეტი იაროს ველოსიპედი, ეკოლოგიური პრობლემები ცოტა შემსუბუქდეს, უფრო ჯანმრთელი წესით ველოსიპედით გადაობა და რესტორნების სახელიც, რომ აი ხალხი უფრო ხშირად მოვა ჩვენთან, იმიტომ რომ დისკაუნტები ექნებათ და იქ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ მაგასთან. ხო, მაგრამ ამ რესტორნებმა უნდა გააკეთა ველოსიპედების პარკინგიც. კი, კი. პარკინგი ევროპაში მაგის პრობლემა არ არის. 4-ნი, მხოლოდ 4-ნი და ალბათ უფრო მეტნით ხართ საერთაშორისო სამეცნიერო საგანმანათლებლო პროგრამების აღმოჩენა, ასე ვთქვათ, ყველამ გაიარეთ ეს. ყველამ გაიარა კონკურსი სხვადასხვა წელს, გაიარა ახალგაზრდა მეცნიერ, მე ახალგაზრდა მეცნიერი, ეს კონკურსი გაიარა. და კიდევ ერთხელ გავამეროთ, ესე იგი ახლა შეუძლიათ მიბაძა. მაინც ეძახით ბავშვებს და კაი ბავშვებს. არა უმეტეს 20 წლისა. 14 და 20 წლამდე. არა უმეტეს პირველი კურსის სტუდენტი. სტუდენტი უნდა იყოს. ჯერ ხომ წარმოვადგინეთ ეს ამ კონკურსზე ინფორმაცია და ჩვენი ძალიან დიდი მოთხოვნა და ესე იგი სურვილი არის, რომ
ძალიან ფართო მასებმა იცოდნენ. ეხლა კონკურსი ჩატარდება ვარშავაში. ეს ევროკონკურსი European Union Contest for Young Scientists ვარშავაში ჩატარდება და 1 აპრილი უკაცრავად არის დედლაინი, რომ ყველამ აი ჩვენ მივეცით იმეილი, რომ გამოაგზავნონ აბსტრაქტი. Да мере чаერთვება საქართველოს საბუნებისმეტყველო დარგების აკადემია და ერთობლივად ესე იგი ჟიური შეაფასებს. ეგრეთ წოდებული აპლიკაციის მიღების დროა? პირველა არა, აბსტრაქტი. Мере ჩატარდება აბსტრაქტი. Აბსტრაქტი. მოკლედ ეს მაგრამ ხო, მაყურებელს არ გაიგოს. Студентებმა ახალგაზრდებმა. აი აბსტრაქტი არის ორი სიტყვით შენი პროექტის თავარი დეტალების, მეთოდის და შედეგის შეჯამება. ანუ რას უხსნი, რა გაქვს ახალი და რა არის მომგებიანი, რატომ და რისი თქმა გინდა. ეს არის ორი სიტყვა. და ყველა სამეცნიერო სტატიას წინ მოუწვის აბსტრაქტი, ან ხო, ძალიან მოკლე შინა არის. აღწერილობა ასე ხო. ახალგაზრდა მაყურებლები მსყვანან და ყავთ იდეა, გაწუხებთ რაღაცა, შენ ხრენთო ეს კიდად გააკეთეთ. აუცილებლად გააკეთეთ, ნუ ჩაიკლავთ ამას თქვენ თავში, იმიტომ რომ ძალიან მაგარი შეგრძნება, როდესაც რაღაცას წვალობ შრომ და ბოლოს გამოდის და დამჯერეთ ეს ფასდება, იმიტომ რომ ჩვენ წავედით, ნახეთ ეს ყველაფერი, ახლა თქვენი ძერია რომ აში და კიდე კაი ხვალს სამედიცინო დღეს. რაღაცას თქვა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსი არის, მინდა გამოვაცხადო და მოგცეთ ინფორმაცია და მაყურებელს მივცე. ეს არის გენიოსთა ოლიმპიადა, რომელიც ჩატარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს არის უკვე ორი დიპლომი გამოგზავნილი ამერიკიდან, სადაც ჩაიწერება ორი გამარჯვებული ბავშვის სახელი და გვარი. ამ ოლიმპიადის მთავარი სლოგანი არის „მოდით შევქმნათ უკეთესი მომავალი“. ანუ მთავარი საკითხები, რაზეც იქნება ეს ოლიმპიადა, იქნება თუ რას ჭამთ, რას სვავთ, რას სუნთქავთ, ანუ ეკოლოგიური პრობლემები. და ჩვენ გსურს, რომ ბავშვობა ასევე ამ გენიოსთა ოლიმპიადისათვის, ანუ იმ ნიჭიერმა ბავშვობა, ვისაც შეუძლია და ვისაც სურს, გამოაგზავნონ ასევე აბსტრაქტები ამ ოლიმპიადისათვის. და მგონია, რომ საქართველოს სახელით ეს ორი ბავშვი, რომელიც მისი სახელიც აქ ჩაეწერება, ძალიან ასახელებს ჩვენ ქვეყანას ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. გეთანხმებით და კიდევ პატარა ინფორმაცია. ესე იგი, ის სამი პროექტი, ეს იქნება 1, 2 ან 3, არ არის აუცილებელი. უბრალოდ ჩვენ სამი სამეცნიერო პროექტის ადგილი გვაქვს. ერთი პროექტის უკან შეიძლება იდგას ერთი ავტორი, 2 ან მაქსიმუმ 3. მაქსიმუმ 3. მაგრამ საქართველოს აქ, მარტო საქართველოს კი არა, ყველა მონაწილე ქვეყანას 6 ბავშვის რატო? რაზეა საუბარი ადგილზე? იმიტომ ევროკავშირი, ევროკომისია უბრალოდ უკაცრავად აფინანსებს აბსოლუტურად ფულ და ფინანსება ხდება თავისი ტრეველით, იყოფნით და ასე პრიზებით. და პირველი, ესე იგი, გამარჯვება ჩვენი იყო ნიკო ჭანყოშვილმა, რო აიღო 2000 წელს პირველი პრიზი იყო 7000 ევრო. დამწარეთ მახსოვს. მეორე პრიზი არის 3000 ევრო, მესამე 1500 და მეორე არის ერთ პროექტ შეუძლია რამოდენიმე პრიზი აიღო. იქ არის special prizes, მაგალითად London Youth Forum-ზე გამარჯვება. რა ისწორად მარჩის რაიმე ესეთ პროექტს მოიფიქრებ, გითხარი თავს, მაგრამ არასდროს არ ყოფნის დრო დაგილოცავთ გზას. თქვენს მომავალ სამეცნიერო მოღვაწეობაში და ტრანსფეროც არ უნდა აიქციოს. თქვენ აუცილებლად შეგვიყვანთ ევროკავშირში. მე ასე მგონი, წარმატებები თქვენდა დიდი მადლობა. მე მგონი ძალიან პოზიტიური ნოტაზე დავამთავრებთ დღევანდელი კადრები. თუ შეიძლება იმეილი იქნება, ყველაფერი იქნება. დიდი ხვალამდე. ემოციებიც ასე დღე ქონდა ხვალამდე, ექიმები გუშვებიათ.